ხატია სიჭინავა და მისი ოჯახი რომ დალხენილად ცხოვრობს, ამაზე მათი ქონების გრძელი სია და ფასები მეტყველებს. სიჭინავას ეკუთვნის ორსართულიანი სახლი კიკეთში, ტყის პირას, რომელშიც 2016 წელს 157.000 ლარი გადაიხადა. მის საკუთრებაშია ორსართულიანი სახლი სოფელ დიღომში, რომელიც 2021 წელს იყიდა 730.000 ლარად. იქვე მეზობელ ქუჩაზეა მისი მეუღლის სახლიც, რომელსაც უფრო მდიდრული იერი აქვს, უფრო დიდი ეზოთი, აუზით და ფანჩატურით. ეს სახლი ნოზაძემ ახლახანს იყიდა 2025 წლის აგვისტოში და 150.000 დოლარი, ანუ 400.000 ლარი გადაიხადა. გარდა ამისა, ნოზაძის საკუთრებაშია სახლი ისანში, სადაც სავარაუდოდ სასტუმროს აშენებას გეგმავს. 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთი თეთრი წყაროში, სოფელ პანტიანში, ტყისპირა მდელოზე. რამაზ ნოზაძეს თანასაკუთრებაში აქვს 10.000 ლარად ნაყიდი საწარმოო ფართიც, თბილისის ზღვის მიმდებარედ. იქ ახლა მეტალოპლასტმასის და ალუმინის ქარხანაა გახსნილი.